რომელიც სწრაფად ბრუნდებოდა თავის პოზიციაზე. ორი ცენტრალური ნახევარმცველი ყავს ოლიმპს მოედანზე, დენის დობროვოლსკისა და ლუკა რაზმაძის სახით. ეს უკანასკნელი გაცილებით უფრო აქტიურია ხოლმე შეტევებში. დობროვოლსკი უფრო დაცვაზეა ორიენტირებული. ისევ რაზმაძე ბურთით ფლანგებზე მარჯვნივ თამაშობს გეწაძე. მარცხნივ ჭელიძე. აქტიურად მოქმედებს ბოლქვაძეც, მე-17 ნომერი ოლიმპისა. მოკლედ შეტევაში ძალიან ბევრი რუსთაველი ფეხბურთელი იღებს მონაწილეობას და რაც მთავარია ყველა მათგანი ცდილობს, რომ მაქსიმალურად გაამწვავოს მდგომარეობა. აქტობეს კართან და 1-0. ბოლქვაძეს კუთხური და გოლი, რომელიც გადის აქტობეს კარში, რუსთაველები გადიან წინ. ნახავთ ჩვენ ამ ეპიზოდს განმეორებით, რეხვიაშვილია თუ არ ვცდები ამ გატანილი გოლის ავტორი, სწორედ მას ულოცავენ. 1-0. ოლიმპის მეხუთე ნომერი რეხვიაშვილი, მიმდინარეობს მატჩის 30 წუთი და მასპინძლები იგებენ.